როგორ გადმოვიწეროთ შეხვედრის ჩანაწერი, ავტვირთოთ ის და გავუზიაროთ გუნდის წევრებს. როდესაც შეხვედრა დასრულდება, შეხვედრის ჩანაწერი გამოჩნდება სიახლეების ველში. გადმოსაწერად შეგიძლიათ დააჭიროთ მითითებულ ხილაკს ან დააჭიროთ ჩამოტვირთვის ხილაკს. როდესაც ჩამოიტვირთება, გამოგიჩნდებათ აპლიკაციაზე სიახლე, რომ ჩამოიტვირთვა, მაგრამ თუ აქ ვერ ნახავთ, ჩამოტვირთული ვიდეო შეგიძლიათ ნახოთ დაუნლოდებით. იმისათვის, რომ თქვენი გადმოწერილი ვიდეო ატვირთოთ, შეგენახოთ, ამისათვის საჭიროა ბრაუზერიდან შეხვიდეთ თქვენს Teams-ში. მითითებულ ხილაკზე დაჭერის შემდეგ აირჩიეთ Microsoft 365. შემდეგ ყველა აპლიკაციაში მოძებნეთ Stream-ი და აირჩიეთ My Content-ი. My Content-ის არჩევის შემდეგ აირჩიეთ ჯგუფები. ოდნავ ქვემოთ ჩამოდით და დაელოდეთ ჩამოტვირთვას. ჩამოიტვირთება ყველა თქვენი გუნდი, რომელშიც ხართ გაწევრიანებული. უფრო მეტი სანახავად Show More-ს დააჭერთ და გამოგიჩნდებათ ყველა გუნდი. აირჩიეთ ის გუნდი, რომელი გუნდისთვისაც გსურთ სასურველი ვიდეოს გაზიარება. გახსენით თქვენთვის სასურველი გუნდი და ვიდეოს ასატვირთად დააჭირეთ ხილაკი upload video. აირჩიეთ ვიდეოს ჩანაწერი და დაელოდეთ ატვირთვას. დააწერეთ სათაური და დააწერეთ აღწერა. და გამოსაქვეყნებლად დააჭირეთ publish-ს. რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენს გუნდში მოცემული ვიდეო დაიდება. თუ გსურთ, რომ ბმული გაუგზავნოთ ვიდეოს თქვენს ჯგუფის წევრებს, მაშინ share-ზე დაჭერის შემდეგ დააკოპირეთ მითითებული ლინკი და გაუგზავნეთ სასურველ წევრებს. ან თქვენს მიერ ატვირთული ვიდეოების სანახავად შეგიძლიათ My Content-იდან აირჩიოთ ვიდეოს, სადაც გამოგიჩნდებათ ყველა ის ვიდეო, რაც გაქვთ დადებული. წასაშლელად სამწერტილიდან ვირჩევთ Delete-ს და წავშლით ვიდეოს. თუ გსურთ იხილოთ, რომელ გუნდში რომელი ვიდეოა ატვირთული, ამისათვის შეგიძლიათ My Content-იდან აირჩიოთ ჯგუფები, სადაც გამოგიჩნდებათ ყველა ის ჯგუფი, სადაც გაწევრიანებული ხართ და ატვირთული არის ვიდეო. აქ მაგალითად ერთია და ერთს მიჩვენებს.